შემოდგომით ყოველთვის განსაკუთრებით საინტერესოა კახეთზე. სიუჟეტი კახეთში რომ წელიწადის ნებისმიერ დროს ჩასვლა ძალიან საინტერესოა, მაგრამ შემოდგომით განსაკუთრებით. ვით უფრო მნიშვნელოვანია თუ შემოდგომის დღესასწაული ტარდება და ისეთ არაჩვეულებრივ სივრცეში, როგორიც კაჯრეთი ამბასადორია და ვინ თუ არა თათაგული საოცარი დღესასწაული იყო მაგითხრაც. აი ნახავთ თქვენ თვითონ. და ნახოთ თათაგული კაშვილის სიუჟეტი, როგორი დრო გაატარა კახეთში. Darțmânăbuliu ar suni, m-am dat smodis, și s-a zis, chemrieli suni, iau. Mere, gociuci, argi, ceacea, unde ai fost, eți nahadi. Achet, soadebi, echi, ciurcela, gorze, ceacea, ihteba, ai, s-ar fi stambil, ce mod gomis ca heti. Ერთმანეთში არეული უამრავი ფერი, რთველი, ღვინის დაწურვა, თათარაობა, მწვადები. ვინც შემოდგომის კახეთში ყოფილხართ, ალბათ ეს ჩამონათვალი თქვენში განსაკუთრებულ მოგონებებს და ემოციებს აღძრავს. ამიტომ დამეთანხმებით, რომ შემოდგომა კახეთში ერთ დიდ შრიამულსა და ზარზე იმთან ასოცირდება. არ დაუწვა. აჰა. Კახური შემოდგომის და მისი ხიბლის უფრო მეტად შესაგრძნობად ამბასადორი კაჭრეთმა ტრადიციულ შემოდგომის დღესასწაულზე გვიმასპინძლა, სადაც დიდი თუ პატარა ყველა ნამდვილი კახური ფუსფუსის თანამონაწილე გავხდით. Ai, ეს არის კახური ტრადიციული ჩურჩხლის დამზადება. Რა შეიძლება ბევრი თათარა ფელამუში. ფელამუშია თუ თათარა? Ფელამუში უფრო დასავლეთის ტერმინია, ჩვენი არის თათარა ჩურჩხელი. Კაჭრეთის ამბასადორისთვის, ისევე როგორც მთლიანი კახეთისთვის, ძალიან მნიშვნელოვანია შემოდგომის პერიოდი. ამიტომაც ამ პერიოდში ვაწყობ რთველს, წურავ ღვინოს და ვეპატიჟებით ჩვენი მეგობრებს, ჩვენს თანამშრომლებს და ვცდილობთ, რომ მათ პატივისცემთ ამ ჩვენი, ისე ვთქვათ, სტუმარ მასპინძლობით. ეს დავიტოვეთ რა. რა შვები წურავ? გამოდი. სახშის ბევრი ლომიწურია და კაია. ძალიან ძალიან მაგარია მართლა. იცი როგორი რაღაცა არის, აი ნერვებს ხო ამშვიდებს. და თან მერე იცი რომ ამ ნერვების დამშვიდებით ცოტა ხანში მაგარ რაღაც ნატურალურს მიიღებ. შენ დაწურე? იცი და ცოტა დაწრული იყო, მაგრამ უკვე დიდი ხანი აქვს, ვარ და უწურე. აა, ანუ შენ გააკეთე. ისე აქამდე დაგიწურავს ყურძენი? პირველად წურავ ესე. მე როგორი გრძნობა, როგორი შეგრძნობა? ძალიან სასიამოვნოა. შემიძლია ვთქვა იდეალურად, ასე რომ თქვენი უახლოესი შაბათპირა შეგიძლიათ რომ დაგეგმოთ და ისიამოვნოთ ამ პერიოდით, რომელიც განსაკუთრებულია ყოველთვის კახეთში. ზუსტად ის არის, რაც თქვენს უხდება. ძალიან სასიამოვნო გარემო, მით უმეტეს შემოდგომა საქართველოს ძალიან ლამაზია და ატმოსფერო შესანიშნავია და მადლობა ორგანიზატორებს. კულინარიულ მასტერკლასებთან ერთად შემოდგომის დღესასწაულ 2022-ზე სხვადასხვა წამახალისებელი აქტივობა. ქართული მეწარმეების ნამუშევრების გამოფენა, გაყიდვა და ქართული მუსიკალური და ქორეოგრაფიული ანსამბლების კონცერტებიც გამართა, რამაც საღამო კიდევ უფრო მრავალფეროვანი გახადა. ჩემს გულში შემო
არაჩვეულებრივი განწყობა და გარემოა კაჭიკის ამბასადორში. ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს, რომ ჩვენ თეატრალური კვარტეტი მოგვიწიეს და მოგცეს საშუალება იმისა, რომ ჩვენს მსმენელს შევხვდეთ აი აქ კაჭრეთში ამ ულამაზეს ადგილას და ყველას ულოცავ შემოდგომის დადგომას, რთველს და ბედნიერებას და სიხარულს უსურვებ ყველას. Ambasadori კაჭრეთის ტრადიციულმა ყოველწლიურმა ფესტივალმა სტუმრებს კიდევ ერთი დაუბიწყარი მოგონება აჩუქა. ჩვენ კი ამჯერადაც ვრწმუნდებით, რომ ეს არის სივრცე, სადაც ნებისმიერი სტუმარი თავს ყოველთვის ისე იგრძნობს, როგორც საკუთარ სახლში. Მადლობა საინტერესო სიუჟეტისთვის, ჩვენს თათას და